გამარჯობა ოქტოპუსის მაყურებლებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ახალ და სახალისო ვიდეოს. ჩვენ და მოწვეული სტუმარი ვეცდებით, რომ გავაცინოთ ლოთების გუნდი. ჩვენ კი შევეცდებით მეორე გუნდის გაცინებას. თითო გაცინება იქნება თითო ქულა, რისთვისაც გვექნება ერთი წუთი ყოველ რაუნდში. ანუ თუ სამივე ადამიანს გაეცინება, სამი ქულა ჩაეთვლება გუნდს და გამარჯვებული სტუმარი მიიღებს 1000 ლარს. და ჩვენი გუნდის მესამე წევრი იქნება ჩვენი მეგობარი ვახო ბოლოთაშვილი. მადლობა მეგობრებო, მადლობა. გაიხარეთ, მადლობა. ჩვენი სტუმარი იქნება, ვინ არის ჩვენი სტუმარი? გიორგი ხორიძე არის ჩვენი სტუმარი, აი. გიორგი, მოდი, ნუ გახარ მან. საუკეთესო სკეჩები ჩვენი და მათი გუნდიდან აირჩევა, დაინდება ჩვენ Facebook ჯგუფში და გამოვლინდება გამარჯვებული ხმის მიცემით, რომელიც მოიგებს სოკარისგან 200 ლიტრ ნანო პრემიუმს. ეს კონტენტი ვნახეთ სხვათა შორის სანგრიმენის არსი შენც იყავი სტუმრად. ძალიან მოგვეწონა, სხვათა შორის ვესაუბრე და გამომგვიგზავნე ეს კონტენტი თქვენც გააკეთეთ, რომ მოგიხდებათო ძალიანო და თუ მოგეწონებათ, შემდეგ ეპიზოდებში ვეცდებით, რომ ბიჭები ჰანგრიმენიდან დავაპატიჟოთ, თან ორი გარჩინდა ზუსტად მეტი რაღა ვქნათ. ჩვენი წარუმდგენი კი გიორგი არის ბეცვსონ სპორტი. ახლა კი მეგობრებო, მონეტის აგდებით გადავწყვიტოთ რომელი გუნდი იქნება პირველი. და სტუმრებს დაუთმობთ მხარის არჩევას. QR არის ჩემი. You are so beautiful to me. ცოტა. აუ, რამ სიმძიმე, ოქტოპუსი იწყებს. მოკლედ, სტრატეგია პირველი ხუთი წამი თუ გავუძელით, მე მგონი რომ ბოლომდე გავუძლებთ რა. ხო, ეგ მომენტია რა, თავიდან უნდა შევიკავოთ თავი. მაგრამ თუ სასაცილო იყო, პატივი ვიცე და მართლა გავიცინოთ რა. სხვანაირად არც გამოვა. ბიჭო, აი ისე პროჭულად არ შევიკავოთ. ბიჭო, მე ყველაფერს დაინდამ მეცნება ხოლმე. ძალიან ვეცდები რომ შევიკავო თავი, მაგრამ მაინც არ ვიცი. მე ამ სიცილზე გამეცინა უფრო ანუ. შენ გაგეცინა? არა. არა, მე ძალიან მომეწონა. აუ, ძალიან კაი კაი იყო, მაგრამ უფრო მეტად გამეცინა ამათ სიცილზე რა, ანუ მაგაზე მეცინა. მწერებზე რო დადგა არ შევიკავე. მეგობრებო, 1-0-ს ვაგებთ ჯერჯერობით, გუნდიშას წასკდა პატარაზე სიცილი და ეხლა ჩვენი ჯერია რომ პირველი მინიატურა ვაჩვენოთ. მაგარი რაღაც ცარიელი ღვიძლია რა. წავიდეთ. მთავარია რომ ერთმანეთს არ ის შენ რო გაგეცინება აუ, გამაგრა იმას შენ შეხედე რას გავს და რაღაცა გაქნას. შონ ზიკას ის მევასება. მანდ იმასაც მიხო აი, ნუ მაშინ. ხო. ეგეთები არ გვინდებო არიან. ჭირივაშლი ჩურჩხელა შოკოლადის ფილა მოგილოცავ ცუ ყველას ახალი წლის დილას. მე გამეცინა. აუ, ჭირივაშლი ჭურჭელაზე გამეცინა რა. მე მაგაზე ვაფშე რა იყო. მე მეცინებოდა მაგრამ. აუ, ჭირივაშლი ჭურჭელა. მე გითხარი, ამათზე გავაკეთოთ აქცენტი მეთქი, ამაც კონკრეტულად ამათზე ხომ არა, შენ გაგეცინა მარტო ნახე. ჩვენ ისეთები ვართ, რომ ყველას გაეცინება ბიჭო. არა. როგორ არა? ანგარიში გახდა 1-1, ჩვენ ვიგებთ. გულში რომ გამიყარე სიყვარული სისარი დამიჯერე ძვირფასო ის რომ ისე ვიქარი იქარი იქარი სიყვარული სისარი დამტოვე მე ჩემო ძვირფასო. არა. არ მინდა სევდა და ნაღველი, სიყვარულს დავარქვი მე შენი სახელი. არ მინდა სევდა და ნაღველი, არა არ მინდა. არა არ მინდა სევდა და ნაღველი, სიყვარულს დავარქვი მე შენი სახელი. არა არ მინდა სევდა და ნაღველი, სიყვარულს დავარქვი მე შენი სახელი. არა არ გვინდა სევდა და ნაღველი. ჩვენ როგორც გქონდა შიდა ხუმრობა, ამ კვირას გავაკეთეთ 60 რამე შიდა? რამ შიდა ხუმრობა რამე? ბიჭო, ეს სიმღერა ზოგადად კაი. კი. კალაბრატუ არ იმღერა მე ეხა იქ უფრო. ის მესამე ბიჭი ვინ იყო? ის დაკარგული ძმა. ა ინდოელია ბიჭო? შეჭემა. რო ლუკა უფრო გავდა ინდოელი შეჭემა როგორ მიხვდა შე ხო არ გაქვს? შეჭემა შენ უფრო. ეფლაკის სკეჩი ყველაზე არაეჭვიანი თბარი. ალო საყვარელო, ის მაღაზიაში შევედი და რა წამოვიღო სახლში? პური წამოიღე. პური რომელი გინდა, თეთრი თუ შავი? აქ ვახო ბოლოთაშვილმა იკადრა ის, რაც უკანასკნელ პორნო ვარსკვლავსაც არ უკადრებია. ამ ხმას YouTube-ზე ვერ მოგასმენინებთ. იმიტომ რომ ძალიან გვიყვარს ჩვენი მაყურებელი. ამის ნაცვლად კი გთავაზობთ საინტერესო ფაქტს ძროხებზე. ძროხებს ჰყავთ საუკეთესო მეგობრები და როცა ისინი მეგობრებთან ერთად არიან, მათი სტრესის დონე გაცილებით დაბალია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კაი, მოვდივარ. ჩემი კარგი. ღაზი იყო ეს რა გააჯვირა? არა, ეგ როგორ დავდოთ შეჩემა ეს ვიდეო, ჩემი გამოიგე! საპროჭო რო არ გაიყიდო, საპროჭო. შობა საპანაძე ვის შემოუშვა? რა სულ? ბიჭო, მართლა შენ მას ამაზე მივარჯიშე. ჩემი სახე არ იცი შენ, ანუ არ ბიჭო, რაღაც თვითონ ამეტალი მოგივიდა და მაგას ბიჭო, არ ვიცოდი იმან, მე მეგონა იმან რო არ გაიცინა, მეთქი არც ერთი არ იცინი თქო და მაგიტო. ქოროს რო გამოვხედე ძალიან ისე იგი. ამას ვერ დავდო. გამარჯვება, გამარჯვება ჩვენ მაყურებელს. როგორ ახართ? კაი გუნდი, გაჩერდი რა, მეორე არ დალიო. ჩვენი სტუმარი დღეს სამარილეზე არის ვახო ბოლოთაშვილი. გამარჯობა ვახო, როგორ ხარ? რატო შეჭემა რომ მიყვა ძალიან ძალიან კაია კაი, გაჩერდი, ერთი წამი მოვაყოლე კაცს. ის როგორ იყო საბა? არა, საბას პაროდია არ გაგვიკეთე ხო? არ გავაკეთებ, არ გავაკეთებ. ოკი საქმე რაღაც ხელია გაიტან გამო გამოვიდა გამოიწე ტაკი გავცენდება გავაკეთებ ყველასთვის მადლობა რომ თქვენ ყავი მადლობა. ო ქორო შენი. აუ ქორო რატო დამანახე ქოროს ვერ ხედავდი კამერა მეფარებოდა ო ვაგინებდი. გავიფერე და გამეცინა. მე ვაგინებდი. ყლუები მესმოდა მთელი ის, რაც წუთი. ღვინის გადმოსაღებით მოსმოდა. შლანგი რატო ეჭირა აი? ჩვენი სპონსორი, მოგეხსენებათ, არის TBC. და TBC-ს ემატება ახალი ფუნქციონალი, რომელსაც ქვია საერთო ხარჯები. ჩვენ და არა მარტო ჩვენ დარწმუნებულად, ან სულ ბევრნი დავდივართ ხოლმე ჩაწერებიდან აქედან რაღაცა რესტორანში და ხურავთ და ასე შემდეგ, მაგრამ როცა გადახდის დრო მოდის ხოლმე, საკმაოდ რთულდება ჩვენ ცხოვრებაც და დარწმუნებული ვარ ყველას ცხოვრებაც. ნამდვილად ეგრეა, იმიტომ რომ მე ხშირად იმას ქეში აქვს, ამას ამდენი მაქვს ფული, შენ ამდენი უნდა გადაგეხადო და ეს საუბრები მიდის ხოლმე ხშირად და ეს რომ არ მოხდეს ამისთვის უნდა გამოიყენოთ მობაილ ბანკში ახალი ფუნქციონალი, რომელსაც ქვია საერთო ხარჯები. თუ გსურთ ამ ფუნქციონალის გამოყენება, მობაილ ბანკში უნდა შექმნათ საერთო ხარჯების სივრცე, დაამატოთ ნებისმიერი მეგობარი, ვისაც გაუზიარებთ ამ ლინკს და მიუთითებთ, ვინ რამდენი გინდა გადაიხადოს, როგორ გინდა გადაიხადოს და ასე შემდეგ. ასე რომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დაგეხმარებათ ეს ფუნქციონალი ყველას, იმიტომ რომ ჩვენ დაგვეხმარება დარწმუნებული ვარ. ბიჭებო, საკმარისია. ეხლა მოვემზადოთ მომდევნო სკეჩისთვის, იმიტომ რომ მეტი თავშეკავება გმართებს ლუკა. გაიხარე ნუ. Bazı gecelerde dışarıya ya ya pencerede ya ya penceremde bazı gecelerde dışarıya ya ya ძაღლი რო ხომ ხო იცი გორ. აი ეგ იყო. всё. ძაღლი გვინდოდა. აუ, ჩავიჯი კინა ყავჩი. ბიჭო, მე იმაზე გამეცინა. ხუთი წამით რო მერე რო გადაგეწია, სამივეს გაგვეცინებოდა. ბიჭო, რო აკოცინა მაგასა სულად გავხდი უკვე. რას ნახეთ შემოვიდა? მე ვთქვი, რას შვებია? მეც ვერ თავიდან ამოვყიდი. აუ, არა რა, კაი რა, გეხვეწები რა. ცეკვავი მოეწოდოთ. კოპირაიტი. ო ჩემი კაი! ეს რა იქადრა ბიჭო? კალა, ხო იცი რომ ეს ვიდეო ინტერნეტში სამუდამოდ იქნება. Feel good. ვახ, ჩემი კარგი ბიჭო, ანუ იმდენად შოკში ვიყავი, რომ რაღაც მომენტში ვერ მე გამესინა. მუსიკა რო ჩემ მივხვდი რაც იქნებოდა რა, რომ უნდა ეცეკვათ ეგ რა, რაღაც მეთქი ფიტნეს ის იქნება, რაღაც იმას არ ველოდებოდი რომ იმე ოლაუპით იდგებოდა და ტიტული იქნებოდა. ბიჭო. ჩვენი სკეჩის დროა და ეხლა რა სიტუაციაა, იცი, სამივეს თუ გაეცინება, ვიგებთ. ორს თუ გაეცინება, ფრეა. თუ გაეცინა, წავიდით. არა, ანუ მაქსიმუმი, ბოლომდე უნდა მოვინდომოთ. ანუ ქორო და კალა უნდა გავაცინოთ. კანონის გაცინების შანსი არ არის. კნო უჟმური კაცია და იმით. მაგრა შეიკავეს თავი. მე ძალიან გამეცინებოდა ჩემ თავზე. რა გინდა ორს გაეცი? გამარჯვებული გუნდი, შევახსენოთ მაყურებელს, რომ სკეჩი აირჩევა და რომელიც სკეჩიც მოიგებს, იმას გადაეცემა სოკარისგან ნანო პრემიუმი, რომელიც მე წეტყონ ტიტელი ვიყავი და შენ უთხრა შენგან უფრო სერიოზული იქნება. ნანო პრემიუმი ძალიან კარგი საწვავია და გადაეცემა შენ მანქანა არ ყავს, ისევ ჩემგან იქნება კაი. აი ხო რომ მტკოს მაშინ. რა ვიცი. ხო რო. ნანო პრემიუმი ვის გადაეცემაო? ნანო პრემიუმი გადაეცემა საუკეთესო სკეჩის ავტორებს. 200 ლიტრი. 200 ლიტრი. და ანუ 100. სად გამოვლინდება ეს ყველაფერი? ოქტოპუსის Facebook ჯგუფში, სადაც შემოდით და დეკემბრიდან სხვათა შორის ჩვენ ვაპირებთ, რომ დავიწყოთ გათამაშებები ჯგუფში და ეს არ იქნება გათამაშება უბრალოდ რაღაცა ერთჯერადი, იქნება ხოლმე ყოველ თვე. გვაქვს გეგმაში, რომ გამოვავლინოთ ხოლმე კვირის პოსტი, შესაბამისად კვირის იუზერი და ასევე თვის წევრი ვინ იყო ჩვენ ჯგუფში და ის თვის წევრი უფრო სერიოზულ საჩუქარს მიიღებს კიდევ ვიდრე კვირის წევრი. ასე რომ ოქტოპუსის ჯგუფში ძალიან აქტიური დეკემბერი გელოდებათ. Facebook ჯგუფს გულისხმობ, ხო? კი. პამ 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 პარარამ პამ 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 პარარამ პამ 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 პარამ პამ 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 პარარამ პამ. სროლის ხმა, სროლის ხმა! გადატენვის ხმა! გადატენვის ხმა! იყიდე, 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 იყიდე ჩქარა. იყიდე, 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 იყიდე დროზე. იყიდე, იყიდე ჩქარა, ჩქარა, იყიდე, იყიდე დროზე, დროზე, იყიდე დროზე თორემ. ჩქარა, ჩქარა. ყველამ გავიცინე. მე არ გამიცინე. დროზე გაგეცინე. გუნდიშამ რო შემოიხია, გამეცინა. ბიჭო, კინაღა მე იმაზე მეცინებოდა, იყიდეთ, იყიდეთ ჩქარაზე ბოლოს. ანუ აი რა იდიოტობაა. კინაღა მოიგეს ანუ. მე ამაზე დამენძრა, ეს რო გააკეთა გუნდიშამ. ხელი. მე და იქ რა ქონდათ ჩატენილი? იქ არაფერი, ეს ბუნებრივი. გუნდიშამ რო შემოიხია, მაგ დროს დავხედე ცოტნეს იმაზე. მაგ დროს ცოტნეს წამოიზარდა, ხო? და გამეცინა. მეგობრებო, ხა მაგაზე გამეცინა მე. მეგობრებო, მე როგორც ჟიური მამცნობს, კნოს და ქოროს გაეცინათ და მე როგორც გითხრათ, ამადგრად კი არა, მედგრად თუ როგორც არის დავდექი. რადგან ბოლო თვეს არაჩვეულებრივი სკეჩი ქონდა მოტანილი, აი ის რას უყურებდა აქ სანამდე მოვიდა და რასაც ვერ ვუყურებდით და გვესმოდა. კი ბატონო, ამის გამო 500 ლარის მეც ვერ მოგცემთ შენ, ანუ გამარჯვებული შენ ხარ ქორო ჩემთვის ნამდვილად. თან ქოროს ქონდა რაღაც იმპროვიზაციის მომენტები. აი მაგალითად გუნდიში ახლა მართლა ღორივით კი არ ჭამს, მე რო ჩაიტენა, ეს ჩვენ არ გვითქვამს, თვითონ გააკეთა სულ. თვითონ იცის ყველაფერს, თვითონ აკეთებს. მე იმაზე ვფიქრობ, შიგნით იქ რა ხდებოდა, გუნდიშა შიგნით იყო. იცინოდა შეჩემა. და მეგობრებო, დასრულდა ჩვენი მარათონი ერთმანეთის გაცინების და 7 ჯერ მოვახერხეთ გუნდებმა ერთმანეთის გაცინება, რაც ნიშნავს იმას, რომ 500 ლარი გადაეცემათ ბატონ ბოლოთას და ბატონ ქოროს, იმიტომ რომ ოქტოპუსს ეხლა რაც ნახეთ, ეს არ იყო ოჯახური ვიდეო, მაგრამ ჩვენ ერთი ოჯახი ვართ მაინც. თან ოჯახურობაში არ ჯდება ისე სასწრაფო. კი. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ჯგუფში შემოსვლა ჩვენთან, არხის გამოწერა. ჩვენი კონტენტის წარმომადგენელი კი გახლავთ ბეტსონ სპორტი და უღრმესი მადლობა გადავუხადოთ მათ. სელაპისიძე! აუ, სელაპისიძე როგორ არ ქენიტო? წავედით ეხლა სირცხვილია, ჩამოვირეცხოთ 5-დან 2 წესს.